ჩანს ჩემი გასარეცხები, კი, კარგი. დილა მშვიდობის ძვირფასებო. როგორა ხართ? არ გაიკეთეთ მან? კი. რა გაიკეთე? ღმერთო. ეს აქ კი არ უნდა ჩამალო, დედიკო. დავწვი ღომი მე მგონი. მოკლედ, ძვირფასებო, აგერ უკვე ორი ხდება და მე ავდექი სადღაც 12-ისკენ, ისიც გეგას თხოვნით, თორე თავის წამოყოფაც კი არ შემეძლო. აი ეს კუნულები, აი ეს. სიცხე მქონდა მეც. ხო და მოკლედ აი არა მიკითხოთ. წუხელად სიცხე რომ მქონდა მეგიტო. უი, კი მამჩნევია აგერ. ამდენ გასარეცხზე. სხვა დანარჩენი სახლი კი მაქვს დალაგებული, მაგრამ მოსაწმენდი მაინც მექნება დღეს. ჭამე დედიკო. ეხლა კი ამდენი წუხანდელი ნაგროვი ჩაის ჭიქები ფაფას თეფშები. ვრეცხო უნდა ეხლა. წყლის ჭიქები, იმიტომ რომ მე როგორსაც ვიყენებდი პირდაპირ ვაგდებდი აქეთ, რომ არ იქ არ დალიონ ჩემი ჭიქი. მარტო ავდექი და რახან კარგი ამინდი იყო, კი მოიღრუბლა ჯანდაბა. მაგრამ იმედია კიდევ გამოვა მზე ეხა. თხულა არ მექნება გატანილი ეს ლეიბები და ბალიშები. საბნები, ყველაფერი გავიტანე. ერთი გავიტანე ჩემი დიდი ლეიბი და მეორე ქვემოთ რო დევს ის ვერ. და სხვათა შორის სიმართლე რომ ვთქვათ, მოღრუბლულობაა რომ ვნახე, მაგიტო არ გავიტანე მეორეც. წადი აბანოში დაიბანე ხელპირი თუ გინდა. აბა რა გინდა? რა გინდა? საფანიც გინდა. რა გინდა? რა გჭირს? რა გინდა? მე ჩემი დავებანე. არ გინდა? საჭმელი მეტი. დედიკო, ლაპარაკის თავი არ მაქვს, ვიტყამს უკან. დადა. რო გეუბნები, გეკითხები უნდა მიპასუხო, ხო? აქ რატოა ცოტა თითო ისე ცხვირს? იმიტომ რომ ჟუჟრი მაქვს. რა გინდა? მეტი არ გინდა? კაი, ჩაიდალიე მარტო. როდესაც ფილით რაღაცნაირი ხველება ქონდა ზუსტად როგორც ამათ დაეწყო ისეთი, მაგრამ არის სკოლაში. ხილად. ფეხზე ჩაიცვი აბანოში, ისე არ შეხვიდე მერე თქვენ აწვეთებთ იატაკზე და ფეხს ისველებთ. არ მქონდა მის გარეცხვისა. ხო ბიჭო, ხო. მე ხო. კიდევ კაი იმ იმებს, კარაქი ამპულებს არ ვარგებ, მათ ცივადში ვდებ და მერე ცივი რო აი ისედაც ჭამენ. დედები იტყვით უფრო მეტად. დაიცათ იმ პირს დახვეწ, ვიცი. უფ, დედა. ა ბიჭო, ამით გაიმშალე, პირიც კარგად გაიბანე. შოკოლადები გისვია. დაიცადე. ცხვირი. დედა გამოანათებდე ზანინდა არაფერი. ჩემთვის არის ღომს ვაცხელებ და ყველი დავადე ზემოდან ღომზე. დიდად არ მომეწონა ეს ყველი, გოდეს რო არ მოეწონა ისე მეც. მაგრამ ვერ ვიტყოდი.. იმიტომ რომ ყოველთვის არ ვსიჯამე საერთოდ ყველს რომ ვყიდულობ, სულ ისე ვყიდულობ და რა ვიცი. გამოდიოდა კაი. გეგა არ იჩხუბოთ. დღეს ინგლისურის გაკვეთილი რო ქონდა, უფრო მეტად მადიდო გავუშვი. გონებწი. დაიწყო. კორე შენ ხარ დედა? კი. დღეს 1 აპრილია. 4 ადვილია. ადვილია. ხო. იცი? კი. კი. დღეს 1 მარტია, ვინც მოწყობდა ბატია. მარტზეც არის? ხო. ანუ სექტემბერზეც არის. გონე რატომ მოხვედით ადრე? იმიტომ რომ საზოგადოება გაგვიცდა. რატო? ეს გუშინაც თუ ორშაბათსაც ხო გაგიცდათ? რა ხდება ერთი მაგ ხო აქ მშვიდობა? კი. გონე ხო მიდაყველი არ გინდა ცხელი? კი. დაგიგებ ეხა დე. რა ხდებოდა ინგლისურზე? დადა ტესტი მოვიგე. ტესტი მოიგე? ხო, რატომ ვერ ვიყავი 20 ქულით? არც ანამარია იყო 20 ქულით. 19-ით იყო. სხვები? სხვები 12, 17, 18, 15. მოგაქვს თუ იქ დატოვე ტესტი? ხო მაქვს. მაჩვენება. ინგლისურს ხო გეუბნებით ხალხნო? აი მომერიდა თეაზე რომ მეკითხა რომ რამეს აძლევ ამას სასწავლად მეთქი, იმიტომ რომ არ კითხულობს, არაფერს არ კითხულობს ინგლისურს, ხო მით უმეტეს. ეხლა რო იცის რომ კარგად კითხულობს, რო იცის რომ ერთი ორი წაკითხვა და მოგიყვება უფრო დიდი მოცულობის თუ არის მოთხრობა ან რა ვიცი ტექსტი. ხო და არა. არ მუშაობს, თავის თავზე არ მუშაობს და უბრაზებ კი, მაგრამ აი, ხუთი, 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 ხუთი. ნახეთ, რა მიწერია აქ. საერთო ქულა 20 ქულა, ვილდონე, ყოჩაღ, 20-დან 20. ყველა დებს ეკეთებს და მეც დავდო. 4-დან 4, 3-დან 3, 3-დან 3, 5-დან 5, 5-დან 5. დღეს 1 აპრილია, მოტყუება ადვილია. ხო და მე კინგსზე ჩემი შვილი არ წავიყვანე, იმიტომ რომ ადამიანიც არ მყავდა ეს ბავშვები რო დაეტოვა და იმიტომ რომ მოხას არასდროს არ ცალია ჩვენთვის, იმიტომ რომ კიდევ არ ვიცი, წამეყვანა ნეტა კინგსზეც. მსგავსი რაღაცებია იქაც თურმე რო ვნახე ეხა ბავშვები რო იყო. ვიდეო ჩაწერა გქონდათ იმაზე? არა, დრო არ მქონდა. აუ. აბა როდის გექნებათ? მაგიტო გაგიშვი უფრო დღეს თორე. სიცხე რომ მოგცეს და რამე მერე რა ვქნა?. მოდი. აგენ ღომი, მოდი. ეს მოვუჭრე. მოდი დე, ცხელია ღომი არ გააციო. ჩემთვისაც დევს, მაგრამ კიდე დავდო ვითომ ღომი, იმიტომ რომ მე სალათთანაც მომწონს. დე და სახლი არ მაქვს ჯერ ნორმალურად დალაგებული. ეს საბოლოო ღომი მეტი არ მაქვს. ესეც რომელიღაც ბავშვისაა, თორე? აუ, შევჭამ ეხა სანამ გაცივდა ეს ღომი. მე იმიტომ რომ ეხა ის იმაზე რომ ავანთო გაზი. მერე ის იმას იზამს და გამიფუჭდება ის პირველი ღომი გაცხელებული. კი, სალათიც მინდა, ჰა. ჩაი ოყვიროდნენ ჩემი შვილები და აგერ ასხია. ნახევარი. ყველაზე. მოგწონს ეხლა? ღომი ყველი. კი რაღა მე და მამა გვაჩხუბა. მართლა? ხანი ეუბნება წუხელ რომ აბა მე და დედა კინაღამ რატო გვაჩხუბეო? გოდეს რო უყვას, მაგიტო ვიყიდე, თორე მე ჩემი თავის გამო ამ ყველის გამო ვალს არ დევიდებდი. მაგრამ ამიტომ მიყიდე. ეს დარჩა მარტო. ამაში გადმოვიტანე, იმიტომ რომ ნაწილ-ნაწილ ხო მქონდა მე და მუხას და გავაერთიანე. კარგი, შევჭამ და მოვალ მერე. მოკლედ, ვერ მოვახერხე ვერაფრით მოსვლა, მაგრამ იმიტომ რომ დავჩანჩალებ დღეს. წვიმამ დაიწყო და ისე მომიწია იმ ყველაფრის შემოყრა. ტანსაცმელები ჯერ კიდე ლოგინზე მიყრია, რომ როდის მივალ მაგასთან და დავკეცავ. იმიტომ რომ ეხლა ქალბატონს სპაგეტი უნდა. ხო და ეს უნდა გაუკეთო. ამოსარეცხე კი ამოვრეცხე, მაგრამ გოგო, სწორი ფრაზა რომელია? საშუალო თუ საშბალო? საშუალო. საშუალო არა. საშუალო. საშუალო. რატო? საშუალო წერია შენთან? სისულელეა. ტელეფონის ფუნქცია რა? გარე ბიჭო ისე. რას ქვია საშუალო? დიდი პატარა საშუალო. საშუალო უწერია იმის ტელეფონში. ღმერთო დიდებული. არა, საშუალო, მე ესე ვიცი, რა ვიცი დაწერდა. თქვენ, მაგრამ მე ესე ვიცი. რა ვიცი. მე. გოდე გავუშვი ჟუჟღი აქ გოდესაც, მარა სიცხე არ აქვს. გავუშვი დღეს და მერე всё შაბათამდე ცეკვა არა, მანამდე გეგა გამოვა და არ ვიცი, გოდესო მოუწია მაგ დროისთვის გაცდენა, მაგრამ თუ დაახველებს, აი ის უნდა გავუკეთო. ვაკუუმის დარტყმები, იმიტომ რომ გოდემა წამოაღებინოს ქემაილს და დაისვენოს. როგორც ადა. ახველებს ადა, ო მუხა. არა მაგ ბიჭო ის კრუტაირი. ისაა კაი ეს ანტროვენტი არაფერს არ უშვება ამათ. უი მუხა, სუნელი გვიმთავრდება. ესაა ჩემი ბიჭის. არ ვიცი დღეს გადავიღე? არ მახსოვს, მე მგონი გადავიღე მილიონჯერ არ გაჩვენოთ. არ გამლანძღონ ამაზეც. არ მახსოვს, Facebook-ზე დავდე და აქ გაჩვენეთ თუ არა აღარ მახსოვს და მომკალით. მოკლედ აქ მაკარონია რომ მიდევს. აი. მოვიგოთ. მუხა. სუნელზე გეთქვა შენებისთვის. რამდენი გაქვს? ცოტა მაქვს. გაჩვენებ ეხლა რაც მაქვს. მეგონა რომ ის მეორე სავსე მქონდა და თურმე მარილი მქონია მაგაში. ეს მაქვს. ჰა. მე ცოტა. რა ცოტა ხანი მუხრანი? გავიადგინა რომ გაგიკეთო ეს უნდა. მოჩა ჩაიწვი. მო ჩავეწყვიტო და ეგ მაშინ. მე ამის გარეშე ვერაფერს ვერ ვაკეთებ გემრიელად. იმიტომ რომ პარასკევს მაინც ხო აგზავნიან და გეთქვა. რას აგზავნიან? ძეს. პარასკევ, პარასკევ, პარასკევ. ხვალ ზე. ზე. პარასკევ, ზე. ზე. კარგი, ეხლა მწვანეს მოვიტანეთ. ზე, პანდა. გეგა, მძიმეა დედამაგი, არ აწიო. Oh, you be there. I'm gonna be there. ის მუხას ვაჩვენე, მაგიტო გამოვიღე, თორე შენახული მქონდა. I'm gonna be the ჩემო ჩიტო, ჩიტო. უი მუხრანი ღომი დაყვანიც არ გინდოდა აქ. ცოტა დარჩა ოღონდ ღომი. Who will open this? ნიახური როგორ მიყვარს, ვერ წარმოიდგენთ ხალხო. ძალიან მიყვარს. Hey, stop! No, it's not fire, it's just playing. No, it is only ქისი თუ გვაქვს ერთი ორი ღერი. Get out. ღერის არა მოგახსენოთ და აი ესეთი. No, I just can't get რაღაც ნაწილაკები კი მქონია. ვა! მუხრანი მოვიდა საჭმელი არ დამიხვედრებია. გამლანძღეთ, ეხა გამთათხეთ. სალათია, ყველია, ის არ უნდა. მაგრამ ფეხზე ვერ ვდგევარ ხალხო. სიცხენი დავდივარ, წამალი რო დავლო იმაზე არ მესურა. Okay, go back. ხო და რა გავაკეთ? მე არ მყავს პატრონი. You can't go in of your dorm. არავინ არ არის ჩემთვის რომ მკვდებოდე. არავინ. გინდა გეწყინოთ ეხა. პირიქით. ბევრს გაუხარდება, მაგრამ მარტო ეს კაცია, მაგრამ ეს კაცი არ არის ისეთია, იმიტომ რომ სამსახურშია. რო არიაროს ამაც შვილებს პატრონი ხო უნდა? ხო და ამიტომ შვილებს უპატრონო სჯობია და მე ესე ვარ. არ წუწუნებ ხალხო. არ წუწუნებ. Nice, nice. არ გეწუწუნებით. ყველაფერი გაივლის. ამაზე უარესადაც ვიყავი, ისიც გახსოვთ ალბათ. ვიდეოც კი მიდევს. ხო და გამოვძვერით. ხო და ეხაც გამოვძვრებით. იყარიო შენ. უბრალოდ ეგ არის რომ მართლა დღეს მე რო ავდექი მასეთ დროს ხალხს სახლიც დალაგებული აქვს და ყველაფერი გაკეთებული და აი მე ისე ბედში ხარ მოქცეული. მე კიდე ამ მხრივ გამიმართლა. ბოდე არ გაგიჩვენეს ყურაში? იმიტომ რომ მუხანის რო გავყევი, შიშით ვდგებოდი დილით. მეც და მუხლანიც ორივე. ეროდის რას? კი, შენც. შენც. ჩაგიშვი. შიში ვდგებოდით ორივე, შენც და მეც. ცხვრის მერე. იმიტომ რომ გახსოვს. შუადღეა უკვე, მალე დაღამდება. მაშინ ახალგაზრდები ვიყავით და ვმუშაობდით. ღმერთო, სულელი ხარ ბიჭო, შენ ხალხს მართალი ეგონება რამე. დიახ. ესეთი ამბები ჩემო ძვირფასებო. აი. ასე რომ ჩემს დედამთილთან არ ვგულისხმობ მე. ასე რომ ჩემი დედამთილი არაფერ შუაში არ არის. ყველაზე ტკბილად ბავშვებს გეფიცებით, ამას რამდენი სიმართლეს ვიძახი, აგერ მუხასთანაც რამდენჯერ მithქვია, მძინავს მე ჯგალში. ღამეც ადრე ვიძინებ, დილითაც ეგ არის რომ ჩემი შვილებისთვის არ ცალიათ ხოლმე რომ აი სულ რაღაც საქმეები აქვთ და მაინც ამ ბავშვების გამო ვდგები, თორე მძინავს მანდ ძალიან გემრიელად, არც ადრე არ ვდგები ეხლა, როცა გაიღვიძებენ ჩემი შვილები, მაშინ ვდგები. თან ზოგჯერ გაასეირნებ ნეტი 10 წუთით და მერე, მაგრამ მაინც. This mine. გაგიმურა? დედა როგორი გავსუქდი, ჩემი თავი როგორ არ მომწონს ვიდეოში რომ ვიყურებ. მაგარი თავი გავს. არა, ამ ტანის ვიყავი საერთოდ, კმაყოფილი ვარ. არა, წავიღალ სარკმელი, მე არ არაფერი არ გავიკიდო გზაში რა. გზაში იღირე. მე არაფრის თავი არ მაქვს მუხლანი, ბავშვებს გეფიცები ძალა არ მაქვს. ეხლა ამასაც ადაკიოდა და მაგიტო ვაკეთებ. კარტოფილიც არ მაქვს, ერთი ცალი მაქვს მარტო. ხაჭოია მიხური. დაი, მithამაშე გოგო. ასე რომ მოკიტო, შენ ფარს მიხედე შენ. რას დამაქვს ეს წინ და უკან ვერ გავიგე ერთი. მაშინ დღეს გამოვართმევ ნიკოს რაღაცებს. რას გამოვართმევ? მაგრამ გზაში ვიდგა ხაჭაპური ვითომ? ო, ის ჯობია. ნიკოსთან მე ვიკავებ თავს, გითხარი სადამდე ვართ მეთქი და. ასე რომ ჯერ აგერ უყურე სადაა ჯერ ხელფასობამდე და. ხელფასობამდე აი. იქ რა. ბიჭო. ჩემი აი. ხელფასობამდე არის ორი კვირა, კიდე მეტი. მეტია ხო. პირველია. ვიცი, ვიცი. კვირით რამდენი კვირა უსვამს? კაცმა იცის როდის იყენა. მესამე კვირას იქნება ან მეოთხე კვირის დასაწყისში. აი გავაკეთე და პირველი იყო დღეს. მეორე ხუთი, 10, 12-ია უკვე მეორე კვირა, მესამე კვირის 17, 18, 19 არის, აქ 17-ში არა მგონია რომ დაიწყო, უფრო 20-ში ორშაბათს. ოთხი კვირა. გადი ბიჭო, ოთხი კვირა მთლად უშვი. ადა! ღმერთო დიდებულო! ამ კვირას ხუთი კვირა უწევს. ადა, ეხა არ გავბრაზდე. გადი შენი გაჩეჩილი თმები. უყურე ეს თმის სამნევები სად კიდია, უყურე. გესმის? ამ თვეს ხუთი კვირა უწევს. გადი ბიჭო, ეხა ხალხი გაგიგებს. არა, გო, რას გამიგებს უკვე? ასეთის გამო ბიჭო. რა უნდა გამნახე, ვიღაცას გავუხევ სახეს. ნო, აბა რამდენი კვირაო და ხუთი კვირა. ხო. სამშაბათს, ოთხშაბათს დაიწყო პირველი და მეხუთე კვირის 27, 28, 29, 30-ში ტარდება. ხო არ მიგონებ ამას. აგეში. უი, დროზე დავამატო ყველაფერი, თორე დავწვი ყველაფერი დავხრუკე. არაფრის გაკეთება შენ არ იცი. აუ. გეუბნები რამეს? შენი აზრით. შემოჩი. გოგო! ადა გამოდი ნონა. Xiaomi හිბერ ოს. არ ჩამიყრია. შავი პირპირი არ ჩამიყრია. ალი. ის ორი ჯარი გინდა ჯერ არა შე? მანჩუალი, მანჩუალი, მანჩუალი. მერე ეს უფრო მომგებიანი არ არის? ბევრია. რითითი? რითითი და ბევრია და იმაში ცოტაა. ო ბარგმა მურა აქედან. წელს ამდენი არ გვექნება მე მგონი საწებელი გასაკეთებელი გვაქვს ჯერ კიდე. მე ჯერ სადა ალო აპრილი, მაისი, ივნისი, ივლისი, აგვისტო, სექტემბერი, ოქტომბერი, 7 თვე, ხო? ოქტომბერში ხო ვაკეთებთ? ოქტომბერში. თუ სექტემბერში? არ მახსოვს. ხო, 7 ან 8 თვე. კიდევ. და რამდენი ბანკა გვაქვს? 1 25? კი იქნება კაცო. რა იყო იმან? წყალი დავასხათ. დავასხათ და გავაფუჭეთ ეს ჩვენი ის დავხრუკეთ მთლად. გააფუჭე, ხო? არაფრის კეთება შენ არ იცი. არა, ბიჭო, არა. არ იცი. მე არ ვიცი არაფრის კეთება. აბა, ამა. ასე რომ არ გამაკეთებინოთ მაშინ. თემური საფართველი. არაფერი. კაიოჩე. ოხა და ხომ მომსპო ამ შენმა ჩუსტებმა? ბაბა დედა შენმა მოსპო. დედა, რადო დასაკეცი ქვეყნის. დედა, ერთი ტონა მაგ დასაკეცი. ტანსაცმელები. გავს, უყურეთ? სავსე მაქვს შავი პირპირი. ბლომად. აია ის. ო ეს ძალიან მაგრად ჭრის. ეს დაბა. მაგრად იქ არ უნდა დადო მერე ის. რო ხვდება იქ რაღაცები, პირი უბლაგდება. გაიგე? ახლა დადო ვითომ ხვალ რო განეცხადება მე რო არ ვიქნები ისევ ისე დადო. გადი ბიჭო სულ იქნებ და შრება. დაგაკლავს. ან საფეთქით ვაშრობ და ისევ დებ. ოჰ. გაჭყიტავ გრძივ. სიცხე მაგ და სულ ცირწყალში მაგ ხელი, მიდი და შენ გააკეთე მაშინ რამე. მოეცი აქ. მე რამისმეს არ ვაკეთებ? ღმერთო დიდებულო, რას აკეთებ, კაი? რას ვიკეთებ? არაფერს. სო. არა ყველაფერს. ოჰ. მე რა გამიკეთე? მე რა გამიკეთე შენ? რამე დავიე. გადი. წადი ბიჭო, ჩაი მაინც მომიტანე, ხო გითხარი, ჩაის მოგიტანე. სანამ ყველას გადააგდებ. რომელი ჩაი გინდა? ტერაპიულ? თუ ის ალკოჰოლი თუ ის კომპლექსი. რომელი ჩაი გინდა რა ვიცი. თავის დროზე რომ მოგეხედა, არც ერთს არ ექნებოდა ეხა. კარგად, აღარ მე შენ მიხედილი, შენ არ უვლი შენ საზღვარს. ეს როგორ თქვი? მე გადასარევად ვიტყვი, დაწიე დადა გოგოს რწყვენია ხალხ. ეს მანამდე ჩადიოდა და ეხა რატო არ ჩადის? ნახე, აქედან არ ჩადის და იქედან გასუხდა ეტყობა ის. ჩემ სამი. არა უყურე, ზოგჯერ ჩადის და ზოგჯერ არ ჩადის. იქ არის ძირში რაღაცა. და იმას უნდა აცივე. როგორ ახლა უყურე? ნახეთ ხალხო, ახლა რამეს თუ იტყუებოდე, აი უყურეთ. არა როგორ ზოგჯერ ჩადი. როგორ ხო გითხარი აქ კუთხეში აქ მეთქი რაღაც. მეც რაღაცა მოვახვედრე რაღაცით, მაგრამ ეხა ვერ მივედი ისე. უსამბაჰე. ადა ჩანგელია! მომწადია ხეს ჩუსტები, დავიღალე გოგო. თუ არ დაწვია რაში გჭირდება ამას რომ მიყრი? აქ ტემუზე განმადება არ არის? ტემუზე არ არის განმადება. განმადება ბიჭო. მოკლედ, ესეა ძვირფასებო ჩვენი საქმე, ხო ხედავთ? წავალ მუხრანი რომელიმე საუკუნეში და მომიტანს წამალს. წავალ გოგო, წავალ. პურიც არ შენ როდის დადივ და როდის დაგქონდა რა მე ერთი. მე ვინ მიშვებს ბიჭო? ზუსტადაც აქ ხარ გამოკეტილი. მე წავალ თუ გინდა, გამიშვი მე. აქ იჯექი შენ. მე რო წავიდე. შენ გადადები იქ გარეთ ხალხს ვირუსები. მარშრუტკის ფასმა მოიმალა, იცი? 1 ლარი იქნება დღეიდან. აბა რა იქნება აბა ისა 3 ლარი დიზელია. მე რო წავედი მაშინ, როდის ვიყავი ქალაქში? 3 ლარად ყველაზე უარესი. როდის ვიყავი ხო გახსოვს ქალაქში? მაშინ თქვა იმ ბიჭმა. გუშინ წინ ხო? ხო, იმ ბიჭმა თქვა. აგერ მაქვსო. ორშაბათიდან ეს იქნება ოთხშაბათიდანო პირველიდან. ნუ რა თქმა უნდა იქ გასხალს. რომელს მიხედო საწვავი ჩაასხას, მანქანას მიხედო ზეთი ჩაასხას, საბურავი შეცვალოს თუ რითი? ო შენ იცი მანქანა, სულ მანქანა გიჭირს, ჩემ თავს მანქანა გიჭირს. სულ მანქანა არ მიჭირს, მაგრამ მანქანას თუ არ მოუარე. მანქანას რო უვლის ისე მე რომ მივლიდეს, დღეს ჩემ და ერიკალი ბევრი არ იქნებოდა, მაგრამ სადა? სულ მანქანას ბორბლები უნდა, ზეთი უნდა, კარობკა უნდა, კიდე რა უნდა ბიჭო? შენ რამდენი ბორბალი გიყიდე და რამდენი ისა? რას ბორბალი მიყიდე? ბორბალი არაა შენი ფეხსაცმელი რა არის აბა? სად მაცვია მე ფეხსაცმელი მე სახლში ვინახავ? ხო, კი, ჩუსტები დადიხარ. ვინახავ, ადა რამეს არ ყვიდეს ეს ხო მე ვერ ვინახავ ის დადის ის მანქანა. მოდი გოგო აქ შემოდი. შემოდი. მამას მანქანა დევს იქ თუ რამეს ჩაგდებ მოკლავს მამა. მამიკო არ ჩააგდო. ჯოხით დგას ეგ. შემოდი აქეთ. ხო და შენი მანქანა ქვემოთ აყენია, რო დააბრეხვებს ნახავ მერე. დედამისს დაექითება ყველაფერი. რა მექნება მე? დაგექვითება. თქვენ იკითხეთ, თორე მე დაქვითილი მაქვს საერთოდ ყველაფერი რა მაქვს. რაც გაქვს ისიც აღარ იქნება. სულ ესენი მიჭირს თორე მე. აბა გამოდი. ხვლიკი. შენ წახვალ ბოდეს? შენ წადი გასულ. მე მიშვებს ქარში. ქარი არ არის, სად არის ქარი? არ არის ქარი. You can't go in the ocean. ასე დროს. ესე იგი მახსოვს ვირუსი მქონდა. ერთი კვირა ვიწექი. Well, well, well. თბილისში რო ვიყავ. Now, see? წარმოიდგინეთ როგორი ავდექი, იცი? ძვალი და ტყავი. არ მახსოვს ესე უცებ როგორ დავკარგე იმდენი წონა. მაგრამ ადგემის თავიც არ მქონდა და არ ვიცი რა იყო ეგეთი. ვერ ვდგებოდი. სხვათა შორის სულ ესე ვარ მე, რომ ცუდად ვარ, მაგრამ აი ამ ბავშვების გამო ხო იცით, რომ მაინც რაღაცა გაძლევს ძალას, რომ დადგე ფეხზე. ესე არიან ეხა ესენი. ეს ხვლიკები რომ მყავს აქ. აი. აი. კინაღამ რო დავხრუქე. ყველაფერი გადარჩა ხალხო ეგერ. ეს გამოიყურება. ეხა ესე დავტოვებ და ვსო. იმედი არ გაბრაზდება მასწავლებელი გეგა რო არ არის, მაგრამ რა ვქნა იცის რო არაფრით არ ვაცდენინებ ჩემ ბავშვებს ცეკვას, ინგლისურს, ანუ რაზეც კი დადიან და მეცადინეობენ, არ ვაცდენინებ. ვცდილობ რომ არ გავაცდენინო, კარგი კარმა სალანთები ეხა თორე მცივა უკვე. გასაფენი მაქვს, ერთი ვანა მიდევს გარეთ. აი ვანზე გავფენ. არა ხვალ წვიმა არისო და შემოვიტან მაშინ, იმიტომ რომ ღამე სულ იანგვა. ზეგ. ზუსტად იცი, აბა ხვალ წვიმა არის. ზუსტად ახლა არ ვიცი მე, მაგრამ ხვალ საღამოდან აჩვენებს იმას, წვიმას. ხვალ საღამო წვიმს. წავედი ძვირფასო. ზავდრა, 17 საათამდე არ არის წვიმა და. კორტაერი მოიტანე, კაი? რა არის კორტაერი? იმ ინგალაციისთვის. ის შველით ამათ. ატროვენტი არაფერი არა. ნიოდიანი არ არის დაალევინე. ამას თქვენ ხუმრობთ გონია და სულ იძახის ამას. ეს ნატურალი. დედა მე ვერ სუნთქავ. ვერ სუნთქავ, სუნთქვა მიჭირს. წავალ აგერ ახლა დარჩა ერთი 10 წუთი სამავე და წავალ. 10 წუთის მერე გოდე? რა გონე? გამოუშვებენ 7-ისკენ. ა. შეჭამე თქება იცის და მერე წადი. წავედი ძვირფასებო ბედნიერ მშვიდობიან და ტკბილ ღამეს გისურვებთ ყველას. მტკივნებით. აგო.